მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა ვისაუბრო ბოცვერის დაავადებაზე, რომელიც არის საზოგადოებისთვის ცნობილი კოქციდიოზი. როგორ არის, იცით, ძალიან ბევრ ადამიანს ერთმანეთში ერევა კოქციდიოზის დაავადება, მაგალითად შებერილობაში, მაგალითად როდესაც ენტერიტი აქვს, ანუ გლეხურ ენაზე რომ ვთქვათ, ფაღარათი აქვს ცხოველს, კონკრეტულად მაქვს საუბარი ბოცვერზე, და ამ შემთხვევაში ეგრევე იწყებს ის ადამიანი ბიოკოქცის ხსნა, ბიოკოქცის წამლით დამუშავებას ბოცვრებზე და ბაჭიებზე, რაც არის ძალიან ცუდი. დღეს ვეცდები, რომ თქვენთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც გაქვთ ეს დარგი აღებული, დღეს ვეცდები, რომ რაღაცა კუთხით ჩემი გამოცდილებიდან, არა ის, რომ სიტყვაზე მაგალითად სადმე რაღაცა გაქვს ადამიანს წაკითხული და ის წაკითხული გინდა გადმოიტანო გარეთ, არა. მეცხოველეობა და კონკრეტულად ახლა ვსაუბრობთ მებოცვეობაზე. კონკრეტულად მებოცვეობა ეს არ არის ზოგადად ცხოველებთან მოპყრობა და ცხოველების მოვლა, ეს არ არის სიტყვაზე პასტა ფურცელზე დაწერილი განტოლება, ან არ არის ეს გამრავლების ტაბულა, რომ სიტყვაზე ერთს მიუმატოთ ერთი ორია, ორს მიუმატოთ ორი და ხუთი და ათი და ეს რას ნიშნავს და გაამრავლებ თუ გაყოფ. ცხოველებში ესეთი რაღაც არ ხდება, თუნდაც იმით, რომ ესენი არიან ცოცხალი ორგანიზმები. ხვდებით? ამიტომ აქედან გამომდინარე ცხოველებთან არის დამოკიდებულება ისეთი, რომ უნდა კონდეს მაქსიმალური პრაქტიკული გამოცდილება. რა არის ახლა ბიოკოქსი და რატომ არ უნდა სიტყვაზე აურიოთ ერთმანეთისგან ბიოკოქსი, სიტყვაზე კუჭის აშლის ფაღარათის, ასე ვთქვათ, რავი, თქვენ ენაზე მინდა რა, არ მინდა სამედიცინო ტერმინები და რაღაცა ისეთი ის ვიხმარო, მინდა გლეხურ ენაზე ვისაუბროთ და აი რაღაცა კურდღელს რო ბაჭიას თუ დიდს თუ პატარას თუ აქვს სიტყვაზე მუცელი შებერილი, ეს არ არის მაგალითად კოქციდიოზი, აი ახლა ავიღოთ, არის გაზაფხული. აი ახლა არის ბალახი მოსული, რომელიც აი როგორი თემა არის, იცით, ჩვენ რაღაცატომ გვგონია, რომ ბოცვერი ყველაფერს ჭამს, რასაც ჩვენ მივცემთ, ყველაფერი უნდა შეჭამოს მან. ეს მეთოდი ამოვიღოთ გონებიდან. მაშინ უნდა გყავდეს შესაბამისი სახეობა. ყველა სახეობა არის ინდივიდუალურ კვებაზე. მაშინ უნდა იყავდეს ჰიბრიდი. მაგრამ იმ ჰიბრიდსაც კი მე მაგალითად არ გირჩევთ. გაზაფხულზე ბევრი ვიდეო მაქვს გადაღებული ბალახს, რომელსაც ჩვენ აი ესე ვთქვათ, მოვთიბავთ თუ მოვგლიჯავთ. გაზაფხულის ბალახი არის დაახლოებით მითუმეტეს აპრილის მაისის ბალახი, არის მაქსიმალურად დიდი პროტეინით დატვირთული და ამ შემთხვევაში ის ჩვენ მოგცემს ისეთ საშუალებას, რომ ის პროტეინი ის ბაბა აუცილებლად გაბერავს, ის პროტეინი აუცილებლად ცუდ შედეგს დაგვიდებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თუ მას მივცემ თუნდაც 2-3 საათის მოკრეფილს, ცუდი შედეგით დაგვისრულდება, რადგან ცხოველმა, რომელმაც გამოიზამთრა და არ ქონდა მაღალი პროტეინი და უცებ ერთიანად მიიღე მიეც იმას მაღალი პროტეინი, ანუ ეს აიღე ადამიანზე. ადამიანს
ერთი თვე, ორი თვე რომ აჭამო რაღაცა დაბალ კალორიული საჭმელი და მერე უცებ მისცე რამე მაღალ კალორიული ან ემულგატორებით, პროტეინებით გაჯერებული. აუცილებლად ადამიანსაც კი დაემართება ფაღარათი, ან კუჭის შებერილობა, ან გულძმარვა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზმში მოხდა დიდი ოდენობით არასასურველი ნივთიერება, თორე ეს ის კი არ არის ცუდია. არა, უბრალოდ დიდი ოდენობით მოხდა მასში. თუ სიტყვაზე რაღაცის მიცემას ვაპირებ, ის მაგალითად ეს ბალახი უნდა დაკრიფა და დღეს რომ დაკრიფა, მეორე დღეს მისცე, მაგრამ მისცე ცოტა და არა ბევრი. დავდოთ თან კამერა და თან ავხსნათ, რომ არ გამეფანტოს გონება და მერე არ მესაყვედურო თქვენ, რომ აი რაღა აბდაუბდა ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მე მინდა, მე ხომ არ ვიცი თქვენ რა ცოდნა გაქვთ. და ვით როდესაც მეცხოველეობაზე გვაქვს საუბარი, ერთმანეთისგან არ აგვერიოს. ყურეთ, იშვიათი შემთხვევა არის სადღაც 3 თვემდე 2 თვე ნახევრამდე ბაჭიები დაავადდეს კოქციდიოზით. იშვიათია, ანუ პრაქტიკაში მე პირადად წლების მანძილზე ამ დარგით მე არ ვიტყვი, რომ მე ვარ პროფესიონალი, იმიტომ რომ მეცხოველეობის დარგი ეს ისეთი დარგია, სადაც ყოველ ჯერზე რაღაცა ახალს გაიგებ, რომელიც თურმე ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ თურმე იცოდი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არაფერი იცოდი. ამიტომ ბევრი ჩემი ვიდეოდან ბევრმა ადამიანმა აღნიშნეთ, რომ თურმე მეცხოველეობა, მეღორეობა მაგალითად იცოდით, მაგრამ თურმე აღმოჩნდა, რომ ჩვენ ბევრი რამე არ ვიცოდით. ამიტომ მე არ ვთვლი საჭირო, მე ვერ ჩავთვლი ჩემ თავს პროფესიონალად, უბრალოდ მე ჩემ თავს ჩავთვლი ყოველთვის დამწყებად. როდესაც საკუთარ თავს თქვენ ჩათვლით პროფესიონალად, ამ შემთხვევაში თქვენ ყოველთვის რაღაცა გამოგეპარებათ, ყოველთვის დაუშვებთ შეცდომას. როდესაც თქვენ თავს ყოველთვის ჩათვლით არაპროფესიონალად და როდესაც თქვენ საქმეს მიუდგებით დამწყებ, როგორც დამწყებს, ამ შემთხვევაში თქვენ უფრო მეტად ფრთხილი იქნებით და არ იქნებით საკუთარ თავში თვით დაჯერებულები. კიდევ ამბობ, მეცხოველეობის დარგი ეს არ არის კონკრეტული, აი ესე ვთქვათ, რაღაც განტოლება, ფორმულა, რაღაცა დაწერილი, რომელიც დაიზეპირებ და ვсё, ეს ასე იქნება. არა. აი მე მოგიყვანთ, აი გადავალ, გადაუხვევ. ახლა ჩვენ ვიცით მაგალითად მათემატიკაში ყველა იტყვის, რომ 1-ს მიუმატოთ 1. აი 1-ს მიუმატოთ 1. ანუ არის 2, ხომ ასეა? 1-ს მიუმატოთ 1 არის 2. ეს არის მხოლოდ ერთ განზომილებაში. ეს არ არის ცოცხალ ორგანიზმში, ეს ასე არ არის. დებით ვიღაცა იტყვის ახლა ეს კაცი რას უბერავს? მე გეუბნებით. 1-ს მიუმატოთ 1. ავიღოთ, ახლა როგორ არის, იცი, ამ შემთხვევაში რა მაქვს ხელში, რა შეიძლება? აი თუნდაც აი რაღაცა, ეს ორი, ანუ ორი ნაფოტი, ჩხირი რაღაც. ეს რომ დავდო, ეს არის მკვდარი სხეული, ეს არის მკვდარი სხეული. ეს ორი რომ დავდო, ერთი თვის მერეც რომ მივიდე, ეს ო ეს 3 4 5 10 არ გახდება, გახდება 2. მაგრამ უყურეთ, თუ მე ცოცხალ გალიაში მყავს დედალი, ანუ არის ერთი დედალი, თუ მასში მივიყვან მეორე მამალს, ანუ 2, ანუ მე გალიაში მყავს 2, ხო? ერთი თვის მეორე თუ მივალ, იქ 2 აღარ იქნება. ანუ ამ შემთხვევაში იქნება 3-იც, 4-იც, 5-იც. ეს უკვე სხვა ფენომენია, ეს უკვე სხვა რამია, რომელზეც თუ გაინტერესებთ ასეთი სტილის ვიდეოები, ეს არის ჩემი პროფესია ძირითადი. ამ შემთხვევაში კი ბატონო, უბრალოდ მე ვამბობ, რომ კი ის რაც ჩვენმა მეცნიერებმა თუ ჩვენმა გამოჩენილმა ადამიანებმა გვასწავლეს, რომ 1-ს მიუმატოთ 1 არის 2, კი ბატონო, არის 2. მაგრამ ცოცხალ ორგანიზმებზე, მაგრამ
იმ ელემენტებზე 100 არ არის. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავითვალოთ 1 2 3 5 6 მათემატიკური განტოლებებით ამოხსნათ, დავითვალოთ, დავწეროთ. გალიაში მყავს, აქ გალიაში არის სულ 15 გალია. ერთი თვის მერე რომ მოხვიდე ეს გალია, ამ გალიაში თუ მანამდე იყო 15, შეიძლება ჩვენ დაგხვდეს 100. იმიტომ რომ ის მაკე იყოს. ანუ ეს არის ცოცხალი, იმიტომ ამბობ, ეს მათემატიკური ფორმულა, ეს მხოლოდ მას ის შეგვიძლია მხოლოდ იმ წამიერად დავიანგარიშოთ და ის შეგვიძლია დავიანგარიშოთ მკვდარ სხეულებზე. ანუ ფულის ერთეულზე რაღაცა გადაიანგარიშო, მაგრამ მათემატიკა არასდროს ბატონობს ცოცხალ ორგანიზმზე. ამაზე მაქვს საუბარი. მათემატიკაზე დიდია ცოცხალი ორგანიზმი და არასდროს არ ხდება, იმიტომ ვამბობ, რომ ერთს მიუმატოთ 1, 2 იქნება, 3 იქნება, 5 იქნება. ხდებით, მაგალითად 1 დედაღორი და 1 კერატი რომ აიღო, ამ შემთხვევაში რომ მიხვიდე საყარაში 20 დახვდება. ანუ 2-ის ნაცვლად 1 მიუმატოთ 1, გამოვა 20. ეს ცოტა სხვა ფენომენია, სხვა რამეა, რაც ამაზე რატომ მომაქვს და რატომ უსვამდი ხას, რომ მე მინდა იცოდეთ, რომ ცოცხალი ორგანიზმები ეს არ არის ხელით წამოსაკრავი საქმე. ცოცხალ ორგანიზმებში მე ვგულისხმობ არა მარტო ცხოველებს, მე ვგულისხმობ მცენარეებს, მიკრობებს, ცოცხალ ელემენტებს, რომლებთანაც მუშაობა არის ინდივიდუალური. მაგალითად, როგორც ვმუშაობთ ბაჭიებში, ისე ვერ ვიმუშავებთ გოჭებში, ისე ვერ ვიმუშავებთ ქათმებში, ისე ვერ ვიმუშავებთ ძროხებში, თხებში, თუ ყველასთან არის ინდივიდუალური მიდგომა. ეს მინდა რომ გაითავისოთ და მეორე მინდა ისევ დაუბრუნდეთ, ანუ მე მაქვს საუბარი დღეს კოქციდიოზზე და ბიოკოქსზე და რა დროს ვიხმარება, რა დროს უნდა იხმარო ეს ბიოკოქსი და არ შეიძლება სიტყვაზე ერთი თვის ბაჭია, რომელიც მაგალითად გაგებერა საჭმელით, ან მიუტანე ბევრი პროტეინიანი საჭმელში ვგულისხმობ, თუ მას ქერი აჭამე მთელი ზამთარი დედასთან ერთად და დედას მოაშორე და ეგრევე ხარისხიანი გრანული მიეცი, ამ შემთხვევაში ეს არ გამოიწვევს კოქციდიოზს, ეს გამოიწვევს შებერილობას, ეს გამოიწვევს ფაღარაცსაც კი, იმიტომ რომ მაღალი პროტეინიც კი ცუდად აისახება მასას, თუნდაც კარგი ხარისხის გრანული იყოს. თუნდაც მაგალითად, როდესაც ხდება ერთმანეთის ერთი გრანული და უცებ მეხსეულად მეორე გრანულზე გადავდივართ. რაც შეეხება რა არის კოქციდიოზი, ზოგადად კოქციდიოზი ეს არის ნაწლავური ჩხირი, ეს არის ნაწლავური დაავადება. ძირითადად ხდება ნაწლავური დაავადება და მხოლოდ ერთი შემთხვევა არის ღვიძლის დაავადება, ღვიძლის კოქციდიოზი. დაახლოებით 10 სახეობის ნაწლავური ჩხირი, ანუ სიტყვას დაუკვირდეთ, ეს არის ნაწლავური ჩხირით გამოწვეული დაავადება, ანუ რომელიც ავადდება, კიდევ ამბობ, თუ კარგი კვება აქვს დედასთან ბაჭიებს, თუ კარგად უკვებავთ დედას, დაახლოებით 60 დღემდე, 70 დღემდე იმუნური სისტემით სარგებლობს ბაჭია. ანუ ეს არის იმუნური სისტემა. მაგალითად, რომ ავიღო ცხოველებში, რატომ დავხტივარ იქით აქეთ, რომ მინდა რაღაცა არგუმენტები მოვიტანო, ხდებით? ჩვენ რომ ავიღოთ არასდროს შემთხვევა არ დაფიქსირებულა გოჭებში, რომლებიც არიან სიტყვაზე ძალიან, ანუ ღორები ბოცვებთან მიმართებაში უფრო მეტად ავადდებიან და უფრო მეტად სახიფათონი არიან. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ აი რომ ავიღოთ 60-70 დღის გოჭი, არასდროს სურო დედამისი მოკვდეს ჭირისგან, კლასიკური ჭირისგან, სურო დედამისი მოკვდეს წითელი ქარისგან, გოჭში ის არ იქნება, ის დაავადება. ამას ქვია, ეს არის, იმიტომ ვამბობ, ცოცხალი ელემენტები, რომელთანაც მუშაობა ესე არ არის, რომ ახლა ავდგე და არიქა მე ვიცი და არა. ანუ ჩვენ უნდა, ჩვენ ბევრი რამე არ ვიცით, მათ შორის ჩვენ საერთოდ არაფერი არ ვიცით,
მithumetes მიწადმოქმედიერი ვართ, მithumetes მეცხოველეობის დარგის დიდი გამოცდილება აქვს ჩვენს წინაპრებს, მემცენარეობის დარგის, მეფუტკრეობის დარგის და ჩვენ დღეს 21 საუკუნეში ბოდიში და პირდაღებულებივი დავდივართ და მათხოვრებს ვგავართ, სხვის შემოტანი ნაგავს ვჭამთ და ჩვენი მოყვანილი სწორად ვერ მოყვავს, ან გვეზარება და ან კიდევ არ ვიცი, თან ამავდროულად ძალიან პრეტენზიული და ძალიან ისეთი ხალხი გავხდით ამპარტავანი. ბოდიში ამისთვის. რა თქმა უნდა ყველანი მათ შორის. რა შეეხება კოქციდიოზი, როგორ არის, იცით, ეს უფრო უკვე, როდესაც ბაჭიებს იმუნური სისტემა უკვე გაზდით, ამ დროს, როდესაც ხდება საჭმლის მომნელებელი სისტემის ჩამოყალიბება ორგანიზმში, შემდეგ სანამ უკვე ჭიაზე მოხდეს მისი დამუშავება, ანუ ჭიაზე დამუშავება ხდება 3-4 თვის ასაკში, მანამდე არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ მანამდე მას კუჭნაწლების სისტემა უნდა ჩამოუყალიბდეს. ბაჭიებზე მაქვს საუბარი, გოჭებში სხვა დროს არის. გოჭების სტანდარტი სხვა პერიოდს მოიცავს, ბაჭიების სტანდარტი სხვა პერიოდს მოიცავს. რა შეეხება, როდესაც ხდება კუჭნაწლების ჩამოყალიბება, მაგ დროს რა თქმა უნდა მისი იქ უკვე შედის კუჩის პარაზიტების, ბაქტერიების, ის ცოცხალი ელემენტები, რომლებიც ბუნებაში არის. ყველას თავისი დანიშნულება აქვს. ის გამანადგურებელი იქნება, საზიანო იქნება, მომაკვდინებელი იქნება, თუ სასარგებლო იქნება, ყველას თავისი დანიშნულება აქვს. ამ შემთხვევაში იმ პარაზიტმა, რომელიც რა თქმა უნდა ნაწლაური ჩხირის ელემენტია, რომელიც ფეკალური მასის დროს უკვე ორგანიზმშია და სანამ მოხდება ჭიის წამლით ამ წერების გამოდევნა გარეთ, მათ შორის კოქციდიოზის წერიც გამოიდევნება, ის იქ მარტო ჭიის წამალის დალევის დროს მარტო ის კი არ არის, იქ ყველას ერთად უხვევს ხელს, მათ შორის კარგი ელემენტიც, რაც ორგანიზმს სჭირდება. თქვენ არ გეგონოთ ჭიაზე დამუშავების დროს მაგალითად სტრესულ მდგომარეობაში გადადის ცხოველი. სიტყვაზე მე ყოველთვის რეკომენდაციას არ უწევ, როდესაც გოჭი მიგყვავს ერთი ადგილიდან ავიღეთ, გოჭზე მაქვს მე საუბარი, რომ უფრო მეტი მიიცის საზოგადოებამ გოჭებზე, ვიდრე ბოცვერზე. შემთხვევაში, როდესაც ტრანსპორტირებას გააკეთებ, გინდა ბოცვერის აიღეთ. როდესაც მის ტრანსპორტირებას გააკეთეთ ერთი ადგილიდან მეორეში, ის ცხოველი რამოდენიმე დღე ახდენს სტრესულ მდგომარეობას. ის სტრესება, ხვდებით, დაღლილია, უმადობა ემართება, ის სტრესება და ამაზე თუ კიდევ ჩვენ ჭიის წამალი მივცხეთ, შეიძლება გადაბრუნდეს და მოკვდეს. იმიტომ რომ ჭიის წამალი არ არის წამოსაკრავი ელემენტი, იმიტომ რომ ჭიის წამალი ორგანიზმიდან დევნის არა მარტო ჭიას, არამედ კარგ ნივთიერებასაც და ბევრ ისეთ ელემენტს, რომელიც ორგანიზმს ჭირდება, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ძალიანად გვინდა, იქ კარგიც გამოვიდეს, ცუდიც, რომ ჩვენ ხომ არ ვიცით, ახლა მაგდონეზე არ არის ტექნოლოგია მისული, რომ ორგანიზმში იმ წამალმა გაარჩიოს, შენ ჭია ხარ თუ შენის ხარ, ხომ? ამ შემთხვევაში ეს ცალკე თემა არის და აუცილებლად ამ თემებს ყველა შევეხები ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, არა იმით, სადმე რაღაცა მაქვს წაკითხული, არა. კოქციდიოზი ეს არის, როგორ არის, იცი, როდესაც არის ადგილი დაბინძურებული, როდესაც არის ადგილი ესე ვთქვათ არაჰიგიენური, თან ამავდროულად თუ ის ფეკალური მასა, რომელსაც გამოდის, ამიტომ არის სეთკა საჭირო, რომ ის ფეკალური მასა არ მოხვდეს ბოცვერის პირში. ის რამდენი ფეკალური მასასაც გამოუშვებს, გარეთ დაბლა უნდა ჩამოვარდეს და არ უნდა მოხდეს წყალში, საკვებში, საჭმელში ან წყალში. ამ შემთხვევაში ჩემი თხოვნა იქნება, თუ მაგალითად შევხედოთ კამერას, ჩემი თხოვნა იქნება, თუ თქვენ მაგალითად ავიღოთ, წყალში არის ფეკალური მასა, თუ თქვენ ხედავთ საკვებურში არის ფეკალური მასა, სასწრაფოდ
ამოიღეთ ფეკალური მასა თავის საჭმელით. იმიტომ რომ ბოცვერი ბაჭია იქნება, ბოცვერი იქნება, დიდი იქნება, კიდევ ამობ კოქციდიოზით ბაჭია არ დაავადდება, მაგრამ მატარებელი იქნება სანამ თავის დროს არ მიაღწევს. შეიძლება ის ბაჭია მატარებელი იყოს და არა ავადმყოფი. იმიტომ რომ ის მატარებელი იქნება აუცილებლად. და იმ ჩხირს, ნაწლავურ ჩხირს წაიღებს და სიტყვაზე რომ აი ხომ არის რა აი ბაჭია მოვიყვანე და ცხოველები დამეხოცა. იმიტომ რომ ის ჩხირი იყო, რომელიც ჩხირით შემდეგ მოცურცლა ან ჩაცურცლა საკვებურში, ან ჩაცურცლა წყალში და უკვე ის ჩხირი დაიწყო გამრავლება, ის ჩხირი გამოვიდა წასტაცა ცხოველმა, ზოგადად როგორ არის იცი, მე დავაკვირდი რომ ბოცვერს როდესაც საჭმელი არ აქვს ხარისხიანი, ის აუცილებლად თუ არის იმის საშუალება, ის აუცილებლად ეცდება რომ ფეკალური მასა შეჭამოს. თუ სადმე დაინახა და ბოცვერის ფეკალური მასა ღამის ფეკალური მასა არის მაღალ პროტეინიანი და იშვიათ შემთხვევაში თავის გადარჩენის მიზნით თუ მას საკვები არ აქვს და ცოტას აჭმევთ არახარისხიან საკვებს, ამ შემთხვევაში ის ეცდება რომ ის ფეკალური მასა შეჭამოს. სეთკა აძლევს იმის საშუალებას, გინახავს რომ ის ფეკალური მასა დაბლა ჩავიდეს და ბოცვერმა პირი არ დაწოს. ხდებით? ამ შემთხვევაში ზოგადად გაზაფხულზე და შემოდგომაზე სასურველია ხოლმე სეტკების გამორეცხვა. მე მაგალითად ბევრი რაღაც მინუსები დავინახე თუნდაც ამ სართულებიანზე და სხვა დროს შემდეგ აუცილებლად გადავაკეთებ, იმიტომ რომ გამოცდილება ყოველთვის იბადება ცოდნით, ცოდნა იბადება გამოცდილებით. ამ შემთხვევაში მე ჩემთვის ყველაზე იდეალური გახდა ისეთი, აი იქით არის ესეთი ზომის გალიები, რომლებიც მიწიდან არის 70 სანტიმეტრით, ბევრად უფრო დაცულია ცხოველი ბევრი დაავადებისგან, ვიდრე სართულებიანი. სხვა შემთხვევაში ეს უნდა ირეცხებოდეს ყოველ მეორე მესამე დღეს. მაგრამ ამას აუცილებლად როდესაც დავშლი და მე მაგალითად ერთ სართულიანს ურჩევდის უკვე რომ ბევრი პრობლემა არ შეექმნა ცხოველს. რა შეეხება კოქციდიოზის მდგომარეობას, აუცილებლად თუ ის მოხდება წყალში ან საჭმელში უნდა მოხდეს მისი უკვე ამოღება. ამიტომ არის რომ თუ სიტყვაზე ბაჭია გყავთ დაბინძურებულ გარემოში და ის ბაჭია მიგყავთ თქვენთან, მაშინ ის ბაჭია, რომელიც უცხო არის თქვენი ფერმისთვის, იმას უნდა მინიმუმ ერთ კვირიანი დაყოვნება გაუკეთოთ სხვა გალიაში, რომ არ შეუშვათ სხვა ცხოველებთან. რომ ასეთ შემთხვევაში თავიდან ავიცილებთ რისკს დაავადება, შეიძლება რამე არ მოგვივიდეს. რაც შეეხება მისი მკურნალობა, ზოგადად მისი მკურნალობა ჩვეულებრივად ბიოკოქსის ხსნარით მუშავდება დედასთან, როდესაც არის ცხოველი, ამ შემთხვევაში ბაჭია, რომ ის არ იყოს მატარებელი. მისი დამუშავება სასურველი არის დედასთან, სანამ შორდება 3 დღის განმავლობაში დამუშავდეს ბიოკოქსის ხსნარით, ან თუ არ გვაქვს ბიოკოქსის ხსნარი, ამ შემთხვევაში სასურველია 1 მილიგრამი იოდი ჩავასხათ დაახლოებით 1 ლიტრიდან ლიტრა ნახევარ კონდენსის წყალში და ეს წყალი მივცეთ მას. თუ სიტყვაზე არც ეს გვაქვს იოდის ხსნარი, ამ შემთხვევაში მაშინ კაკლის 2-3 ფოთოლი მივცეთ, მაგრამ 1-2 საათის, 3 საათის მოწყვეტილი კაკლის ფოთოლი. ახლა ამ შემთხვევაში გაზაფხულია და არა მთელი ჯოგი, მაგრამ მაინც ვერ შეჭამს, მაღალი იოდის მაჩვენებლით გამოირჩევა კაკალი. ამიტომ კაკლის 2-3 ფოთოლი რომ თუნდაც პატარა კბილი გაჰკრას და აუცილებლად გაჰკრავს, რომ ეს ნაწლავურ ჩხირებში
თუ რაიმე არის უკვე მოხვედრილი, რომ შემდეგ ინკუბაცია არ მოხდეს იმ კონკრეტული ბაქტერიის და არ იყოს ის ცხოველი გადამტანი პარაზიტი, გადამტანი და სხვა არ დაავადდეს, იმიტომ ამბობ, რომ 3-4 თვიდან იწყება კოქციდიოზი, ძირითადად 3-4 თვის ასაკში ხდება კოქციდიოზი დაავადება, რაც შემდეგ იწვევს ცხოველში, უკვე მერე იწვევს ცხოველში შებერილობას, უკვე ნაწლავური ჩხირის ანთებას, ნაწლავის ანთებას, და არა მარტო შებერილობა იმას არ ნიშნავს, რომ გაიბერა. შეიძლება ცხოველი გაიბეროს, არა, აი ცოტა შეჭამოს, მაგრამ ის იბერებოდეს, დიდი მუცელი ქონდეს. ხვდებით? ანუ ეს არის ჰაერის დაყოვნება ხდება, რომ იქ ის მიკრობები ნაწლავში ქმნიან, ასე ვთქვათ, ქსელურ, აი რაღაცა ისეთ არ გამტარი ხდება ნაწლავი, არ ვერ წარმოქმნის ცურცლს უკვე ცხოველი, ნაწლავი ამუშავებს და კუჭი და შემდეგ ნაწლავი ახდენს საკვებისგან მინერალების მიღებას, რაც საჭიროა, დანარჩენს ამუშავებს და უკვე ფეკალური მასით უნდა გამოუშვას, და ამ შემთხვევაში არაძლებს ეს კოქციდიოზი ბაქტერია, ეს არის ანუ ბაქტერია, რომელიც არაძლებს საშუალებას, ნაწლავს კეტავს. კეტავს როგორ, აი წარმოქმნის სხვადასხვა იმებს, შრეებს, ან დაყოვნებას გაუკეთებს, დაჰაერებს, ანუ შებერილობის თვალსაზრისით, მაგრამ შეიძლება ორი ნაცინცვალი შეჭამოს საჭმელი და უკვე შეიბეროს ცხოველი. ანუ ან ამავდროულად უკვე, როდესაც არ მიეწოდება სწორად მინერალი ცხოველს, ამ შემთხვევაში უკვე ხდება მის ზრდაზეც ცუდად განვითარება, ხდება მისი ბეწვიც აჯაგრულია, და ხოლო ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ აუცილებლად კოქციდიოზის ავადმყოფი ხვავთ. იმიტომ რომ სიტყვაზე შებერილობა თუ 3 თვის არის, შეიძლება სხვამაც გამოიწვიოს. კიდევ ამბობ, თქვენ როდესაც კითხულობთ რაღაცას, თქვენ გონიათ, რომ თუ კურდღელი შებერილია, ანუ შებერილობას კიდევ ამბობ, შეიძლება არასწორმა კვება, თუნდაც ახალმა ბალახმა ხი მიუტანოთ, თუნდაც იონჯა მიუტანოთ და ამით დაავადოთ თქვენი ცხოველი. ამიტომ აი ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ ის დამუშავებული იყოს ბაჭიის დროს დედასთან, შემდეგ დედას რომ მოვაშორებთ, კიდევ ხდება მისი დამუშავება სადღაც 10-15 დღის ფარგლებში, მაგრამ თუ თქვენ ერთი თვის ბაჭია წაიყვანეთ სხვაგან, რომელიც უკვე ერთი კვირაა დამუშავებული იყო და მას უწევს უკვე ერთ კვირაში იოდის ხსნარით ან ბიოკოქსით ან ინტრაკოქსით, ხვდებით, სხვადასხვა წამლები არსებობს, რითიც თქვენ შეგიძლია დაამუშავოთ. აი ახლა მოგიტან წამალს. მე მაგალითად ამას ვიყენებ, აი ინტრაკოქსი, რომელსაც ვიყენებ ქათმებში, რომელსაც ვიყენებ ბოცვერში, იმიტომ რომ ეს ორი ცხოველი არის მეტად პრობლემური. გოჭებში სხვა რამეს ვაკეთებ, მაგრამ ცუდი არ არის ეს. ანუ ეს არის დიდი ზომით, რომელიც რავი კიდე კაი ხანი მეყოფა, 2023 წლამდეა ქვადა, 3 წელი მეყოფა. ანუ მე ამას ხმარობ, რომელზეც ვამუშავებ 1 მილიგრამი, სადღაც ლიტრანახევარ წყალში ვხსნი, სანამ დედას მოვაშორებთ, მანამდე ხდება მისი დამუშავება დედასთან ერთად, იმიტომ რომ დედასთვისაც ძალიან კარგია. შემდეგ რომ მოვაშორებ დედას, წეღან ვამბობდი, თუ თქვენ წაიყვანეთ და ჩათვალეთ, რომ 10 დღე უნდა გავიდეს თქვენ სადგომზე, რომ მერე დაამუშავოთ ის რაიმე ხსნარით, ანუ რაიმე პრეპარატით, ბიოკოქსით ან რამით. სხვა შემთხვევაში უკვე ეს არის პირველი ეტაპი დამუშავების, შემდეგ უკვე ხდება, როდესაც 3 თვის ხდება, და 3 თვის შემთხვევაში პირველი რაც მე მაგალითად ვთვლი, რომ არის ჭიაზე დამუშავება, და შემდეგ არის
ბიოკოქსის დამუშავება და მაგაზეც მოგახსენეთ. ეს არის, რაც მინდა და მე მეთქვა, არ ვიცი რამდენად სწორად და კარგად ჩამოვაყალიბე ეს ყველაფერი. შეიძლება რაღაცა გამომრჩეს, რაღაცა არ გამომრჩეს. ამიტომ თქვენს დაამატეთ თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. Da ertiram kidev gaxsovdet rom kokcidiozi sunas tsori mkurnaloba da kokcidiozi pagaratsisgan da sheberilobisgan nu agvereva ai es khvada sva fenomenia romelsats unas tsori mkurnaloba madloba rom khar chventan madloba qvelas didi